განადგურებით და შევწავლით ტერიტორიას. აზიურ ფარასანასთან სალიკვიდაციო სამუშაოები აქტიურ ფაზაშია შესული. ჩვენ დღეს ჰქონდა სამუშაოს შეხვედრა სოფლის უნებულებთან. მთლიანად მთელი რეგიონის სოფლის უნებულები იყვნენ წარმოდგენილი დღეს ამ შეხვედრაზე, იყვნენ სუსატის უნებლობის სააგენტოს თანამშრომლები და რა თქმა უნდა შტაბი, რომელიც არის ამ საკოორდინაციო შტაბი, რომელიც არის ჩართული ფარასანასთან ბრძოლაში. მუშაობა მიდის დიდი მასშტაბით, 70% პირველი შეწამლა უკვე დასრულებულია. დაახლოებით თუ ამიტომ მოგცა საშუალება, ერთ კვირაში მაქსიმუმ ამ დღეში თლიანად პირველი ეტაპი თელ რეგიონში იქნება დასრულებული. დღეს შედგა შეხვედრა სამეგრელო ზემოსვანეთის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან და მერების წარმომადგენლებთან სოფლებში. ქონდა ძალიან საინტერესო და კითხვა-პასუხის რეჟიმში შეხვედრები. ჩვენ განვიხილეთ მომავალი გეგმები, თუ რომელ სოფლებში მოხდება წამოება, რა შედეგი აქვს, რაც საბედნიეროდ შედეგი შეწავას ჰქონდა ძალიან კარგი. ჩვენ ინტენსიურად ვაგრძელებთ სოფლების წამოებას. მივიღეთ როგორც ჩენიშნები, ახსენე კითხვა-პასუხის რეჟიმში გავითვალისწინეთ ყველა ეს მოთხოვნა, რაც ჰქონდა მერის წარმომადგენლებს და შემდგომისათვის ჩვენ გავაგრძელებთ აქტიურ მუშაობას და უზრუნველყოთ ყველა სოფლის შეწავას და თერმულ დანიშნულებას.